Gushin, ჩვენ რამოდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციას, რომლებმაც მიუმართეთ საქართველოს პრეზიდენტის არჩევნების თარიღის შეცვლის მოთხოვნით, შეხვედრა ჰქონდა პრეზიდენტის ადმინისტრაციის ხელმძღვანელთან, ბატონ ანდრო ბარნოვთან, თუმცა ის გვიცხადებდა, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით კომუნიკაცია ჰქონდა პრეზიდენტთან და ჩვენთან შეხვედრის შედეგები უშუალოდ პრეზიდენტს აინტერესებდა და მისი დავალებით ხდებოდა. Საქმე იმაშია, რომ ამ საკითხმა გამოიწვია აზრთა სხვადასხვაობა, თვითონ თარიღი რამდენად კანონიერად იყო დანიშნული სამუშაო დღეს. Რამოდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია, მათ შორის სამართლიანი არჩევნებით, აცხადებდა, რომ საარჩევნო კოდექსი არ ადგენდა საპრეზიდენტო არჩევნების უქმე დღეს ჩატარების ვალდებულებას. Ანუ შესაბამისად პრეზიდენტმა არ დაარღვია კანონი, როდესაც სამუშაო დღეს დანიშნა არჩევნები. თუმცა ჩვენ მეორეს ხრო ამბობდით, რომ ეს ნამდვილად არ იყო მიზანშეწონილი. იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოსში არის ძალიან მაღალი პროცენტი შიდა და გარე მიგრაციის. რეგისტრირებული ამომრჩევლების დაახლოებით 40% იმყოფება ან შიდა ან გარე მიგრაციაში. ეს არის ჩვენი მონაცემებით და რასაც ოფიციალური მონაცემებიც ადასტურებს. შესაბამისად ეს იმას ნიშნავს, რომ დაახლოებით ამომრჩევლების 40% შესაძლოა ხელოვნური ბარიერები შექმნოდა იმისთვის, რომ წასულიყვნენ ან რეგიონებში, ან საზღვარგარეთ მისულიყვნენ საარჩევნო უბნებზე და მიეცათ ხმა. ეს არის ძალიან სერიოზული დაბრკოლება იმისა, რომ მოქალაქეებს ჰქონდეთ არჩევანის გაკეთების საშუალება. Გარდა ამისა, ჩვენ ასევე დამატებითი არგუმენტები მოუყვანეთ, რომ საზღვარგარეთ საკონსულოებმა დაიწყეს უკვე, მთელმა რიგმა საკონსულოებმა დაიწყეს აგიტაცია და მოზიდვა იქ მცხოვრები ამორჩევლების და მოწოდებები, რომ გამოცხადნენ საკონსულო აღრიცხვაზე, გაიარონ რეგისტრაცია და ასე შემდეგ, რაც ასევე ძალიან, თქვათ, დადებითია და ხელს უწყობს მოქალაქეთა აღრიცხვას და დარეგისტრირებას საზღვარგარეთ. და იქიდან გამომდინარე, რომ სამუშაო დღეს იქნებოდა არჩევნები, ძალიან ნაკლები იქნებოდა, შესაბამისად მოქალაქეთა დაინტერესებაც, რომ გამოცხადებულიყვნენ ან აღრიცხვაზე დამდგარიყვნენ და ასე შემდეგ. ბევრი არგუმენტი იყო ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა, თავიდანვე განგვიცხადა, რომ მისაღებია და გასათვალისწინებელია ეს არგუმენტები. ასევე თქვა, რომ პრეზიდენტისთვის არსებითი მნიშვნელობა და გადამწყვეტი მნიშვნელობა, პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს, როდის დაინიშნება არჩევნები. აქედან გამომდინარე, ველოდით, რომ შესაძლებელია ყოფილიყო პოზიტიური რეაგირება ამ ყველაფერზე. Ჩვენ ასევე ვისაუბრეთ იმ საკითხებზე და იმ გარემოებებზე უკანასკნელი პერიოდის განმავლობაში პოლიტიკოსები საუბრობენ იმაზე, რომ თითქოს პრეზიდენტ სურს ვილნიუსის სამიტამდე შეინარჩუნოს ეს პოსტი. თუმცა ამაზე ეს საკითხიც განვიხილეთ და ჩვენი მხრიდან აღვნიშნეთ, რომ თქვათ 4 დღის შემდეგ იქნება არჩევნები თუ 4 დღით ადრე ვილნიუსის სამიტამდე, ყველა შემთხვევაში კონსტიტუცია ითვალისწინებს იმას, რომ პრეზიდენტმა, ახალმა პრეზიდენტმა უნდა დადოს ფიცი და ახალი პრეზიდენტის ფიცის დადების შემდგომ ძველი პრეზიდენტი, ანუ, კარგავს უფლებამოსილებას. რეალურად ეს ხდება საპრეზიდენტო არჩევნებიდან მესამე კვირა დღეს. შესაბამისად ყველა შემთხვევაში დაახლოებით ნოემბრის შუა რიცხვებში, შეიძლება ეს იყოს 17 ნოემბერი სავარაუდოდ, მოხდება ინაუგურაცია და შესაბამისად ეს 4 დღე პრეზიდენტისთვის, მოქმედი პრეზიდენტისთვის ნამდვილად არ არის გადამწყვეტი და არაფერ შეცვლი და ვილნიუსის სამიტთან დაკავშირებით. Და ყოველ შემთხვევაში ბატონმა ბარნომაც განაცხადა, რომ მათეთ იციან ეს, რომ თქვათ, ეს 4 დღე ამ საკითხთან დაკავშირებით ნამდვილად არ არის გადამწყვეტი. მეორე საკითხია, ნუ მეორე ტური, თუმცა ამ ეტაპზე ცოტა ძნელი სათქმელია, დაინიშნება თუ არა. ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე კვლევები ცხადყოფს, რომ სავარაუდოდ არ უნდა იყოს მეორე ტური, თუმცა ნამდვილად ამის წინასწარ განსაზღვრამით, უმეტეს, როდესაც კანდიდატებიც კი არ არის ცნობილი და საპრეზიდენტო არჩევნები მეტწილად კანდიდატებზე ორიენტირებული არჩევნებია, ვიდრე, თქვათ, პარტიებზე ორიენტირებული, შესაძლოა ესეთი შედეგიც მივიღოთ. Yeah.
ჩვენმა ორგანიზაციამ უკვე მოამზადა ყველა დამკვირვებელი, რომელიც განახორციელებს წინა საარჩევნო კამპანიის დაკვირვებას ყველა საარჩევნო ოლქში, 73-ვე საარჩევნო ოლქში. ჩვენ უკვე დავიწყეთ წინა საარჩევნო კამპანიის მონიტორინგი. ვაკვირდებით ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების შემთხვევებს, სავარაუდოდ მოსყიდვის, ამომრჩევლებზე პოლიტიკური ნიშნის ზეწოლის, გათავისუფლების შემთხვევებს, ასევე დავაკვირდებით პოლიტიკური პარტიების მიერ გამართულ წინა სააგიტაციო შეხვედრებს. ამ ინფორმაციას მთელი საქართველოს მასშტაბით მიმდინარე მოვლენების თაობაზე ძალიან ინტენსიურად გამოვაქვეყნებთ, შესაძლოა ყოველკვირეულადაც. ინფორმირებული ყველა საზოგადოება, მონიტორინგი განხორციელდება არჩევნების დღემდე. რაც შეეხება არჩევნების დღეს, როგორც საპარლამენტო არჩევნების დროს წელსაც გეგმავთ, რომ ორგანიზაციამ განახორციელოს ხმების პარალელური დათვლა, რაც გულისხმობს იმას, რომ არჩევნების დღიდან მეორე დღეს უკვე, რა ძალიან მალე, ჩვენ გვექნება ძალიან სანდო და მყარი მონაცემები არჩევნების საბოლოო შედეგების თაობაზე. ის რაც თქვათ, თუ ყველაფერი კარგად წავიდა და თუ ადმინისტრაციამ სწორად დაითვალა ხმები, იქნება სახმების საბოლოო შედეგი. შესაბამისად, ჩვენ გვეყოლება დამკვირვებლები მთელი საქართველოს მასშტაბით. ძირითადად ეს იქნება სტატისტიკურად სტატისტიკური შერჩევის მეთოდით შერჩეულ საარჩევნო უბნებზე, ასევე სხვა პრობლემურ საარჩევნო უბნებზე. გვეყოლება ყველა ოლქში მობილური ჯგუფები, ასევე გეგმავთ, რომ არჩევნების შემდგომი პერიოდის დაკვირვება განვახორციელოთ ყველა საარჩევნო ოლქში. დიახ. არჩევნების დღის შემდგომი